Ну, савараудет, спорт сан დაკავშირებით იქნება სადღაც. კი ბატონო. აი რა საქმეზე ეგ შენ უნდა გვითხრა. მე გეთხვით ახლავე ჩემო მეგობრებო, ესე იგი, კვიპროსში ქალაქ პაფოსში გამართა ყოველწლიური საერთაშორისო ტურნირი Elite Neon Cup 2011. და 2009 წელს დაბადებულთა შორის მოხდა ეს ყველაფერი. ჯამში ტურნირზე მონაწილეობას იღებდა 28 გუნდი, მათ შორის სელეროს საფეხბურთო აკადემიის ასაკობრივი გუნდები და ახალგაზრდა ფეხბურთელებთან ერთად იმყოფება ბუნებრივია ლაშა რამაზაშვილი და მისგან გავიგებთ ახლა რა წარმატებას მიაღწიეს ქართველმა ფეხბურთელებმა. დილამშვიდობის ლაშ. დილამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ვიმყოფებით სელეროს საფეხბურთო აკადემიაში, სადაც ჩვენთან ერთად არიან ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელები, რომლებიც სულ ცოტა ხნის წინ დაბრუნდნენ კვიპროსიდან. ერთ-ერთ საერთაშორისო ტურნირის მონაწილეები არიან ისინი. მიიღეს ძალიან კარგი გამოცდილება, ითამაშეს საკმაოდ დიდი კლუბების ასაკობრივი გუნდების წინააღმდეგ, ისეთებს როგორებიც არის მაგალითად ოლიმპიაკოსი, ტურინის იუვენტუსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა მანამდე ჩვენთან ერთად არის კლუბ სელეროს დირექტორი ნიკა ჭუმბაძე. დილამშვიდობის, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მოკლედ მოგვიყევით ჩვენ და მოუყვეთ ჩვენს ტელემაყურებელს, სად იყავით, რა აღონიზებაში მივიღეთ მონაწილეობა და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ამ ტიპის ტურნირი ჩვენი ახალგაზრდა ნიჭიერი ფეხბურთელებისთვის. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. მადლობა რომ გვესტუმრეთ, დაინტერესდით ჩვენი აკადემიით. მოგახსენებთ რომ ვიყოფებოდით კვიპროსში საერთაშორისო ტურნირზე, Elite Neon Cup-ზე, რომელიც საკმაოდ წარმომადგენლობითი ტურნირია, საკმაოდ ძლიერი კლუბები იყრიან ყოველწლიურად ამ ტურნირზე თავს და წელს სელერო 2 ასაკით იყო წარმოდგენილი, 13 წლამდე და 15 წლამდე ასაკობრივი გუნდებით ვიყავით ამ ტურნირზე. საკმაოდ დიდი გამოცდილება მიიღეს ჩვენმა ბიჭებმა, საკმაოდ ძლიერ გუნდებთან მოგვიწია ასპარეზობა, 2-ვე ასაკში დავძლიეთ ქვეჯ გუფი, თუმცა მე ხაროთ მე-4 ფინალში და დავთმეთ იუვენტუსის აკადემიასთან თამაში, თუმცა შედეგს არ ქონდა არსებითი მნიშვნელობა, აქ თავარი იყო ის გამოცდილება, რაც ჩვენმა ბიჭებმა მიიღეს. ჩვენი პატარებისთვის, 13 წლამდელთა გუნდისთვის ეს იყო პირველი ტურნირი, საერთაშორისო ტურნირი და ზოგადად ჩვენი აკადემიის მიდგომა ესეთია, რომ გეგმავთ წელიწადში მინიმუმ 2-ჯერ მაინც ესეთი ტიპის ტურნირებზე შევძლოთ ჩვენი ბიჭების წაყვანა და ამ ევროპული, რასაც ქვია, ნამდვილი ევროპული გამოცდილების დაგროვება. Ну Турინის იუვენტუსთან ბევრად უფრო დიდი ისტორიის და დიდი გამოცდილების მქონე კლუბი მარცხდებიან ხოლმე, ასე რომ ამაში განსაკუთრებული და დასაზრახი ნამდვილად არაფერია. ბიჭებო, ხო არ შემოგვიერთდებით თქვენს? ვისაუბროთ თქვენთან ერთად, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს ღონისძიება, რომელ მეტოქეს გამოარჩევდით? პირველ რიგში როგორ შეაფასებთ თქვენ გამოსვლას და რა მოგცათ თქვენ ამ ძალიან საინტერესო და შემადგენლობითმა ღონისძიებამ? ჩვენ მოგცათ ძალიან დიდი გამოცდილება, რაც თავარია პირველ რიგში. Ну, ესეთ გუნდებთან თამაში, ანუ არ არის საქართველოს ვერთავაშოთ ესეთ გუნდებთან, ხოლო იქ შეგვთან ძლიერი მეტოქეებით გამოვარჩევდი იუვენტუსს, რომელიც ერთ-ერთი გრანდია ფეხბურთში და გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ტურნირში. მე თუ გითხოვ, ანუ იტალიური კლუბების წინააღმდეგ როგორ უნდა ვითამაშოთ, უკვე ვიცით. ვისწავლეთ და მომავალში კიდევ უფრო მეტ შედეგს დავაფიქსირებთ. მოდი თქვენს კითხავთ, რა იყო თქვენთვის ყველაზე საინტერესო ახალი ამ ტურნირზე? Ну, ჩემთვის პირველ რიგში ყველაზე ახალი იყო კვიპროსი. მომიწონა ის ქვეყანა. ყველაზე მეტად ქვეყანა უფრო მოგეწონა თუ ტურნირი თვითონ? ქვეყანა. ქვეყანა. ტურნირიც მომეწონა, მაგრამ ქვეყანა ძალიან კარგი იყო. Ну, ყველა მე გივის თან ხვები, ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ ამ ტურნირიდან. იუვენტუსი სასწაული გუნდი არის, ძალიან კარგად გვითამაშა. ჩვენც მივიღეთ ის გამოცდილება თუ როგორ უნდა ვითამაშოთ და ყველაზე მეტად მომეწონა იუვენტუსი. Ну, ქვეყნის მერე. კი ბატონო, კი ბატონო. ვინ იყო ყველაზე უხერხული მეტოქე შენთვის? ჩემთვის ყველაზე უხერხული მეტოქე იყო იუვენტუსი, რადგან ხო, რადგან მაგათ უკვე 100%-იანი მომავალი აქვთ და ჩვენც მივიღეთ აქ გამოცდილება ძლიერ გუნდებთან და აუცილებელია რომ ჩვენ ესე ძლიერ გუნდებთან ვითამაშოთ და უცხო ქვეყნებში წავიდეთ. მოვიაროთ. ძალიან კარგი. მე დიდი იმედი მაქვს რომ ძალიან მალე მოახერხებ და თქვენ სათქმელს უკვე მსოფლიო ფეხბურთის სცენაზე არაერთხელ იტყვით. რომელი არის შენი საყვარელი კლუბი და სად წარმოგიდგენია შენი თავი წლების შემდეგ, სად გინდა რომ ითამაშო ყველაზე? ჩემი საყვარელი გუნდი არის რეალ მადრიდი, ასევე მინდა რომ რეალ მადრიდსა და მადრიდის და გამარჯობა, ძალიან კარგი. ასევე მინდა რომ რეალ მადრიდში ვითამაშო და ჩემი მომავალი არის რეალ მადრიდი.
მოკლედ მე ეჭვი არ მეპარება რომ წლების შემდეგ თამამად შემეძლება იმის თქმა რომ პირველი მე ვესაუბრე ამ ძალიან ნიჭიერ ფეხბურთელებს იმიტომ რომ ყველა იმ ვარსკვლავმა რომელიც დღეს ძალიან გვიყვარს თუნდაც ქართველი ფეხბურთელები თუნდაც ჩვენი ნაკრების საამაყო ფეხბურთელები ყველამ ასე დაიწყო თამაში და დღეს მსოფლიოს ერთ-ერთი გამორჩეული მოთამაშეები არიან ასე რომ მინდა გისურვოთ წარმატებები ვიცი რომ მომავალში კიდევ გეგმავთ რამდენიმე საერთაშორისო ტურნირზე მონაწილეობის მიღებას და დარწმუნებული ვარ რომ ეს მეოთხე ფინალი იქნება ყველაზე ცუდი შედეგი და სულ უფრო და წინ და წინ ვივლით გვექნება ფინალები ბევრი ოქროს მედალი და მოკლედ სულ ჩემპიონები დავბრუნდებით ხოლმე ჩვენს ქვეყანაში ამით გემშვიდობებით